ფასიანი ონლაინ თამაშები და მოზარდები ბოლო დროს აზარტული თამაშების ონლაინ მომხმარებლების რაოდენობა განსაკუთრებით გაიზარდა. ვებ-გვერდებზე გამოქვეყნებული წესების მიხედვით თამაში მხოლოდ სრულწლოვნებს შეუძლიათ, თუმცა მოზარდებმა გამოსავალი მარტივად იპოვეს და სხვა პირის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტებით რეგისტრირდებიან. ფსიქოლოგების აზრით აზარტული თამაშები მოზარდებში განსაკუთრებულ მიჯაჭვულობას იწვევს, იურისტები კი გამომდევლობაში საჭირო მექანიზმების არარსებობაზე საუბრობენ. 17 წლის ნიკა აზარტულ თამაშებს ინტერნეტით ნათესავის პირადობის მოწმობით უკვე 3 წელია თამაშობს. მისი თქმით, ამის გამო პრობლემა არასდროს შექმნია. ყოველდღე ვთამაშობ, წავაგებ, ისე ურიცხავ, წავაგებ, ისე ურიცხავ, მე მოვიგებ და ამის გარეშე უკვე მარხალ შემია. ერთადერთი პრობლემა ადრე ის იყო, რომ ფულის გამოტანაზე ის უნდა მისულიყო და იმას უნდა გამოიტანა, ეხლა ეს პრობლემაც მოხსნილია. აჭარაბეთის ახალი პროგრამა მომხმარებელს ანგარიშის ბარათის გარეშე საქართველოს ბანკის ბანკომატებიდან მოგებული თანხის გამოტანის საშუალებას აძლევს. მაცდური საჩუქრები და რეკლამებით აჭრალებული ქალაქის ქუჩები. ფსიქოლოგების აზრით მოზარდობის ასაკში აზარტულ თამაშს განსაკუთრებული მიმზიდველობა აქვს, რაც მძიმე ფსიქოლოგიურ პრობლემებს იწვევს. უკვე პრობლემაა, როდესაც ადამიანი ვერძლებს თამაშის გარეშე, ვერძლებს აი ამ კონკრეტული რაღაცა ქცევის გარეშე და ორიენტირებული არის არა სწავლაზე, არა პიროვნულ განვითარებაზე, არა წინსვლაზე, არამედ იმაზე, თუ როგორ მარტივად შეიძლება მიეცეს მას ის, რასაც ქვია ფინანსური, ასე ვთქვათ, თავისუფლება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ ონლაინ თამაშების ვებ-გვერდებზე გამოქვეყნებული წესები მხოლოდ ფორმალობაა. აკრძალვის გასაკონტროლებლად კი ეფექტიანი მექანიზმი არ არსებობს. ასეთი მექანიზმის არსებობა არაპირდაპირ ხელისშეწყობაა იმისა, რომ არასრულწლოვანმა პირებმა ითამაშონ აზარტული თამაშობები და ცხადია, რადგან ეს საქართველოს კანონმდებლობით არის აკრძალული და ცხადია გონიურულია, რომ აკრძალულია, უნდა კანონმდებელმა მიიღოს რაიმე ესეთი ეფექტური მექანიზმი, რომელთაც გაკონტროლდება აი ეს მომენტი. მეცხრე არხი ონლაინ აზარტული თამაშების კომპანიებს დაუკავშირდა, თუმცა ამ თემაზე კომენტარი არც ერთმა მათგანმა არ გააკეთა.